დღეს ახალი საქართველოს უნივერსიტეტში ასისტენტ პროფესორის არქიმანდრიტ დიონისე გვიმრაძის ლექცია სემინარი გაიმართა. სემინარი თემაზე წმინდა წერილი და წმინდა გარდამოცემა ჩატარდა. არქიმანდრიტ დიონისეს თქმით, ქრისტიანული ჰერმენევტიკის შესახებ ლექცია იმით არის მნიშვნელოვანი, რომ ეს მიმართულება შეისწავლის წმინდა წერილის განმარტების პრინციპებს და მეთოდებს. სწორედ ამ პრინციპების მიხედვით ხდება ქრისტიანული კომპენსიების დაყოფა პროტესტანტულ, კათოლიკურ და მართლმადიდებლურ ეკლესიებად. ახალი საქართველოს უნივერსიტეტში დღეს ჩატარდა ლექცია წმინდა წერილი და წმინდა გარდამოცემა. აღნიშნული ლექცია ჩატარდა ქრისტიანული ჰერმენევტიკის დისციპლინის ფარგლებში. ლექცია შეეხებოდა წმინდა წერილის განმარტებას წმინდა გარდამოცემის შუქს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან ეს პრინციპი საფუძვლად უდევს მართლმადიდებლურ ღვთისმეტყველებას. შესაბამისად, უნდა ითქვას, რომ ამ პრინციპის გაგების მიხედვით ხდება განსხვავება პროტესტანტულ, კათოლიკურ და მართლმადიდებლურ სამყაროს შორის, რადგან თავად პროტესტანტები თლიანად უარყოფენ წმინდა გარდამოცემის აუცილებლობას წმინდა წერილის განმარტებისას, ხოლო კათოლიკებთან მიმართებაში გარკვეული განსხვავებები არსებობს ამ თვალსაზრისით. შესაბამისად, ჩვენ მიმოვიხილეთ აღნიშნული საკითხი წმინდა მამებზე დაფუძნებით და მსმენელებს გავაცანით ის, თუ რა პრინციპებს ეხმარება ამ შემთხვევაში ქრისტიანული ჰერმენევტიკა, მართლმადიდებლური ჰერმენევტიკა და რა ძირითადი განსხვავებები არსებობს ამ თვალსაზრისით პროტესტანტულ და კათოლიკურ სამყაროსთან მიმართებით. დღეს ახალი საქართველოს უნივერსიტეტში გაიმართა არქიმანდრიტ დიონისე გვიმრაძის, ამავე უნივერსიტეტის სადოქტორო საფეხურის სტუდენტის მოხსენება. მოხსენება ეხებოდა წმინდა წერილისა და წმინდა გარდამოცემის ურთიერთმიმართებას. მოგეხსენებათ, თეოლოგიაში თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ორივე მათგანი და რაოდენ, ასე რომ ვთქვათ, დიდ საფუძველს წარმოადგენს ორივე მათგანი ქრისტიანული თეოლოგიისათვის. შესაბამისად, მათი ურთიერთმიმართება, მათი ურთიერთდამოკიდებულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხი გახლავთ. არქიმანდრიტმა დიონისემაც არაჩვეულებრივად გვაჩვენა პრინციპში ის მიმართება, რომელიც მართლმადებლურ თეოლოგიაში შეიძლება დამყარდეს მათ შორის და რა საკუთრივი ადგილი გააჩნიათ თითოეულ მათემას. ლექცია სემინარს სასულიერო პირები და ჩამოსული სტუმრები ესწრებოდნენ.